ეს დედიკო. რაღაცას ამბობს. ქუთაისში მშობიარე ქალი დაიღუპა. ოჯახი ამბობს, რომ ექიმის დაუდევრობით და უყურადღებობით ქუთაისის მეორე ახალსამშობიაროში მშობიარობის შემდგომ გოგონა კომაში ჩავარდა. ხოლო რეაგირება ისე დაგვიანდა, რომ გადარჩენა ვეღარ მოხერხდა. ტყუპების დედა დაიღუპა. ამ ტრაგედიამ მართლაც მთელი საქართველო შეძრა. თუმცა გამოძიებას რეალურად არაფერი არ უთქვამს. პასუხისმგებელი პირები არ გამოკვეთილან და შესაბამისადაც დღეს არავინაა დასჯილი. ახლა კი დაობლებული ტყუპების გაზრდა მამას უწევს, მართლაც სანიმუშო და გმირ მამას. ასე მოვიხსენიებ სულ ვიდეოში მას, გიგა ცხელიშვილს. ალბათ არ მეგულება ადამიანი, რომელიც სოციალურ ქსელში ტყუპი შოშიების, დაჩის და დანიელის ვიდეოებს სისტემატურად არ უყურებდეს. მართლაც.